საქართველოს ძიუდოს ნაკრები ლონდონის ოლიმპიადაზე ყველა წონით კატეგორიაში ჰყავს წარმომადგენელი დღეს გამართულ წელს ხაზზე ქართველი სპორტსმენების მოწინააღმდეგეების ვინაობა გაირკვა 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში ბეთქილში უკვანდის შეჯიბს ავსტრალიელი ანრი დიკინსით იწყებს 62-ში ლაშა შავდათლაშვილი ჩილო ალეხანდრო სუნირას დაუპირისპირდება 63-ში რუზა კატალაშვილს წელს ყამ ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი სამხრეთ კორეელი კიმ ჩუნ ვანი არგუნა 90-ში ჩავთვლით ჭრიკეშვილის მეტოქე ხორვატი ტიმოსლავ მარიანოვიჩი იქნება 90-ში ვარმამლი პარტელიანი ჯიბს კამერუნელ დიედონ დოლარემთან შეხვედრი დაიწყებს 100 კილოგრამში ლომერ ჟორჟოლიანის რომინელი ბრატას ხვდება მძიმე ეწონაში კი ადამ ოქუაშვილის მეტოქე 32 წლის ტიტულოვანი გერმანელი ანდრია ტოლცერსი იქნება ლონდონის 2012 წლის ოლიმპიადაზე სპორტსმენთა გარკვეული ჯგუფი